გამარჯობათ. ახალი საქართველოს ტელეთერში თქვენ უყურებგადაცემას მათემა, მეცნიერება ცოდნა სწავლება. მე მისი წამყვანი ნიგზარ კერესელიძე გახლავართ და დღეს ჩვენ სტუდიაში ვკავს სტუმრები, რომელთანაც ერთად ჩვენ შევეცდებით გავაშუქოთ მათემატიკური კონკურსის კენგურუს, ესე ვთქვათ, პოპულარიზაცია საქართველოში, მთელ მსოფლიოში, სად გვაქვს ჩვენ აქ წარმატებები, სადა გვაქვს რაღაცა გარკვეული პრობლემები და ამასთან დაკავშირებით ჩვენ სტუდიაში ყველაზე უფრო კომპეტენტური ამხრივ მიგვაჩნია როის ქალბატონი ლალი ბერძენიშვილი, რომელიც არის ასოციაცია ბალავარის პრეზიდენტი. რა თქმა უნდა, ჩვენი ვასმოსული მეცნიერი ბატონი თეიმურას ვეფხვაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და საქართველოს მათემატიკოსთა კავშირის პრეზიდენტი ბატონი როლანდ დუდუჩევა. მათთან ერთად ჩვენ განვიხილავთ აი ამ საკითხებს, მაგრამ სანამ უშუალოდ გადავიდოდით ახლა ჩვენ აი ამ თემატიკასთან, მე მინდა მწუხარებით გაუწყოთ, ალბათ იცით კიდეც, ну, გარკვეულად გამოხატოთ ჩვენი მწუხარება დიდი ქართველი ხელოვანის, კინორეჟისორის ნანა მჭედლიძის გადაცვლებასთან დაკავშირებით. Ну, მოგეხსენებათ, რომ ეს ქალბატონი მრავალმხრივ ნიჭიერი გახლავთ, ის რომ ქართულ სპორტსაც ამაგი და პირველი მარცხალიდან დაიღო ფეხბურთთან დაკავშირებით, ამავე დროს თქვენ კარგად გახსოვთ მისი მშვენიერი ფილმი იმერული ესკიზები და აი ამ იმერულ ესკიზებში მან თავად ითამაშა მასწავლებლის ჯერთი ბებიას როლი ითამაშა, გახსოვთ წყინვალით ითამაშა, რა წარმოსადგენი ქალბატონი იყო და მერე თავად ითამაშა მასწავლებლის როლი აი ამ ფილმში და შემოგთავაზ რაღაც როტესკული სახე, ესე ვთქვათ, იმ მასწავლებლისა, რომელიც იყო ალბათ მეოცე საუკუნის დასაწყისში ძირითადად ესე და ჩვენ ახლა მისი, ესე ვთქვათ, აი თამაშის ნიჭის საპატივცემლოდ, მისი პიროვნების საპატივცემლოდ პატარა, ძალიან პატარა, ესე ვთქვათ, ფრაგმენტი გვაქვს მომზადებული და ვანახოთ მართლაც როგორი ტიპაჟი განასახიერა მან მასწავლებლისა საქართველოში. იყო ესეთი მასწავლებლებიც, რა თქმა უნდა, სხვა ტიპის მასწავლებლებიც იყო, მაგრამ მისი მიერ შექმნილი ტიპაჟი მართლაც საინტერესო იქნება და მე ვთხოვ ტექნიკურ ჯგუფს ჩართონ ის პატარა ვიდეო ფრაგმენტი. ვთხოვთ. Салам. Салам. Хаба бавшвебо. Ахлав ткват, ра саргеблоба муакс шинаур ринвелепс. Хаба ромели метквис, ра саргеблоба муакс ката. Хаба гого шен митхари? Ката мигватлевс хоц. Киде? ბუნდას ოჩა და ჯეკი აბა ახლავ თქვათ რა სარგებლობა მოაქვს კვატას მასტალებენ აბა შენ გოგო კვატა გვაძლევს ხორს ერთ და კიდო ბუნდას ოჩა და ჯეკი აბა ახლავ თქვათ რა სარგებლობა მოაქვს აბა შენ თქვი ბატი გვაძლევს ხორცს კიდე კიდე და ბუნდას ყოჩა და ჯეკი აბა ახლა ვთქვათ რა სარგებლობა მოაქვს მამალს აბა შენ კაცარავა თქვი მამალი გვაძლევს ხორცს ბუნდას კიდე კიდე აბა ბავშვებო ვინ მეტყვის კიდე რა სარგებლობა მოაქვს მამალს აბა ბავშვებო რომელი მეტყვის კიდე რა სარგებლობა მოაქვს мама აბა ვინ არის ყოჩაღი და ვინ მეტყვის კიდევ რა სარგებლობა მოაქვს მამალს აბა ბიჭო მთელი წლის განმავლობაში რომ არა მოგიღია ხმა
ახლა რას ვეთვი? რას სარგებლობა მოაქვს მამალს? ჩინჩლავს. ახლა გამოდი და დადექი კუთხეში. Тех, рамдиджирет салне укурот ჩვენ აი ამ ფილმს, იმერული ესკიზები, სხვადასხვა ეპიზოდები, ეს იქნება ჩვენთვის ყოველთვის ღიმილი დასახმელი და ამავე დროს უკვე დაემატება ის წენა, რომ ასე დიდებული ქალბატონი უკვე ჩვენს გვერდზე აღარ არის და რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის მივაქცევთ ყურადღებას მის მიერ განსახიერებულ როლებს და აი მასწავლებელთან დაკავშირებით, ახან ჩვენ მაინც სწავლასთან გვაქვს, მოსწავლებასთან, სწავლებასთან გვაქვს საქმე, მასწავლებლის როლი ძალიან კარგად არის დანახული, შესაბამისად შეიძლება უტრირებული ხერხებით არის გადმოცემული ჰიპერბოლური სიტუაციებით, მაგრამ ფაქტობრივად დაჭერილია რაღაცა გარკვეული მომენტი, აი მიაქციეთ ყურადღება ამ მასწავლებელს, როგორი დისციპლინა აქვს, თვითონ თავიდან ბავშვები ხმაურობდნენ, ეს რომ შემოდის ეს მასწავლებელი ყველა გაისუსა და მე აბსოლუტურად ეს რა ჩართულობა, აქტიურობა მოსწავლეების არის. რა ვიცი, ახლა შეიძლება ესეთი ტიპის მასწავლებელი დღესაც შეიძლება სანატრელი გამიხდეს, იმდენად რამდენადაც ჩვენ ხართ მაინც საუბრობთ მათემატიკის სწავლებაზე ჩვენს ბავშვებთან დაკავშირებით და უნდა სამწუხაროდ აღვნიშნოთ, რომ იმ ტესტირების შედეგები, რომელიც ესე ვთქვა დებს ახლა ეროვნული შეფასების ცენტრი, ძალიან სავალალოა. ჩვენი მასწავლებლების ცოდნის დონე არის ძალიან დაბალი. როგორც მე მახსოვს, სადღაც პირველ რამდენიმე წელს წინ 97%-მა ვერ გაიარა ეს დონე, რაც იყვიან პირველის ბარიერის გადასალახი. ეხლაც რეზულტატები დაიდო და ისიც სახარბიელო არ არის. და ამ დროს ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი მოსწავლეები იყვნენ ნაკლ განათლებულები და შესაბამისად იღებდნენ მონაწილეობას სხვადასხვა ესე ვთქვათ ოლიმპიადაზე, სხვადასხვა კონკურსებზე და იქ გვაძლევდნენ კარგ შედეგებს. არის ერთეული მიმართულება, მაგალითად მათემატიკური სკოლა არსებობს, ფიზიკური სკოლა არსებობს, არა კომაროვის იქ რეკუას სახელობის სკოლა, ქუთაისში არის კიდე სპეციალიზებული სკოლა და შესაბამისად იქიდან წამოსული ბავშვებისგან შექმნილი ნაკრებები, საქართველოს ნაკრებები მართლაც გვაძლევენ ჩვენ იმის იმეც, რომ აი წარმატებებიც არის, შესაბამისად მაღალი ჯილდოებიც მიუღიათ აი ამ კონკურსებზე, მაგრამ მაინც მიზანი მაინც უნდა იყოს მასობრიობა, ესე ვთქვათ, მასიურად უნდა იყოს მაღალ განვითარებული ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი მოსწავლეები და ამ ხრივ მე მგონია სხვადასხვა კონკურსები, რომელიც უნდა ტარდებოდეს, შესაბამისად ამის საშუალებას მოგცემენ. მაგრამ წარმოიშვა პრობლემა. კონკურსები შეიძლება ჩავატაროთ, მაგრამ ის ბაზა, რომელსაც სკოლები იძლევიან, არის ძალიან სავალალო და ამ სიტუაციაში როგორ უნდა მოიქცე და ყველაზე მეტი გამოცდილება მე მგონი, ხალბატონო ლალი, თქვენ გაქვთ და შესაბამისად თქვენ უკვე დიდი ხანია ამ მიმართულებით მუშაობთ, თქვენ ხართ ასოციაცია ბალავარის პრეზიდენტი, ამავე დროს თქვენ კენგურუსთან საერთაშორისო კონკურსია კენგურუს მათემატიკოსების, არა, ამის შესახებ რამე ორი სიტყვას გვეთქვით და იქ რა პერსპექტივა ქონდა ჩვენს ბავშვებს, ამასთან დაკავშირებით თქვით. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის და მივასალმები თქვენს მაყურებელს. მე დავიწყებ აი თქვენ ძანეთ მასწავლებელთა ტესტირებიდან. იმიტომ რომ შეიძლება საზოგადოებას არასწორი შეხედულება შეექმნას, არ არის დამნაშავე წყალებში გულისხმობ მარტო მასწავლებელი, იქ კომპლექსური მიდგომაა საჭირო და ის რომ მათი შედეგები არის ძალიან დაბალი, ეს არ არის გამოწვეული მხოლოდ და მხოლოდ მათი ცოდნისგან. კომპლექსურად აუცილებელია საგანმანათლებლო სტანდარტების, სასწავლო პროგრამების, სახელმძღვანელოების, გადამზადების მიმართულებების დახვეწა, შეცვლა და თანამედროვე სტანდარტებთან შესაბამისობა. ამიტომაც შედეგად მივიღებთ იმას, რომ ძალიან ბევრი მასწავლებელი არის ეგრეთ წოდებული ჩაჭრილი, მაგრამ ეს ასე არ არის, აუცილებელია გარკვეულწილად სტანდარტული და კომპლექსური მიდგომა. ახლა მოგახსენებთ საერთაშორისო კვლევებზე
რამდენიმე საერთაშორისო კვლევაში იღებს საქართველოს მონაწილეობას, ეს გახლავთ ერთ-ერთი ცნობილი არის თქვა PISA, TIMSS და სხვა. 2008 წელს საერთაშორისო ორგანიზაციამ დადო ასეთი დასკვნა, რომ თუ საქართველოს განათლების სისტემა ასეთი ტემპით განაგრძობს განვითარებას, მაშინ იმისათვის, რომ საქართველოს ბავშვების ცოდნამ მიაღწიოს საერთაშორისო საშუალო მაჩვენებას, 16 წელი დასჭირდებათ. ეს რა თქმა უნდა სავალალო დასკვნა, ეს დასკვნა დღესაც დევს ოფიციალურ ღერზე. 2008 წლის მერე იყო რამე შეფასება კიდე საერთ დასკვნა და თუ დაიდო. არ ყოფილა, უნდა იყოს, არ ყოფილა იმის მერე. მალე იქნება, იმიტომ რომ ახლახანს ჩატარდა. მაგრამ საქმე რაშია? აუცილებელია იმისათვის, რომ მივიღოთ მაღალი ხარისხიანი ცოდნა, აუცილებელია როგორც ფორმალური განათლების, ასევე არაფორმალური განათლების განვითარება. ფორმალურ განათლებაში შედის სახელმწიფო სტანდარტები, პროგრამები და რაც ჩამორთვალე, ხოლო არაფორმალურ განათლებაში კი შედის სწორედ აი ეს გაკვეთილების შემდეგ საქმიანობა, რასაც იგულისხმება სხვადასხვა სახის ოლიმპიადები, კონკურსები და ასე შემდეგ. აუცილებელია ამ მიმართულებით გარკვეული მოწადინება, ასე ვთქვა, და განვითარება, და დღესდღეობით ვერ ვიტყვით, რომ საქართველოში არ ტარდება სხვადასხვა სახის, სხვადასხვა ფორმის საგანმანათლებლო აქტივობები, კერძოდ კონკურსები, მაგრამ რა თქმა უნდა, დასახვეწია ყველაფერი ეს. და მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ საერთაშორისო კონკურსი კენგურუ, და შეიძლება არასწორიც იყოს გამონათქვა მე რომ ვთქვი მათ შორის, იმიტომ რომ კენგურუ არის გამორჩეული. და რატომ არის გამორჩეული? იმიტომ რომ იგი ერთადერთი, ვიმეორებ ხას უსვამ, ერთადერთი საერთაშორისო საგნობრივი კონკურსია საქართველოში, რომელიც უკვე 18 წელია ტარდება. შეიძლება თქვა, რომ ეს კონკურსები და უშუალოდ ოლიმპიადების საგნობრივი არის ყველა რესპუბლიკური სამინისტროს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ეგიდით ტარდება. არა, ეგიდით არ ტარდება, იმიტომ რომ ამ კონკურსებს ატარებს არასამთავრობო თუ კერძო ორგანიზაციები, საბოლოოდ კერძო ორგანიზაციები. გარდა ოლიმპიადებისა. გარდა, რა თქმა უნდა, ოლიმპიადებისა, ოლიმპიადებს ყველა ქვეყანაში, ყველა ქვეყანაში ოლიმპიადას ატარებს განათლების სამინისტრო. მაგრამ მე აქ დავამატებდი, რომ ყველა ქვეყანაში ისეთ საერთაშორისო კონკურსებს, როგორიც არის კენგურუ, ეხმარება განათლების სამინისტრო, რა თქმა უნდა, კანონიერების ფარგლებში. და აი ჩვენც უკვე 18 წელია ვატარებთ კონკურსს, და მე მინდა ვთქვა განმასხვავებელი რა არის და რატომ არის სარგებლიანი კენგურუს ჩატარება, მასობრივად ჩატარება საქართველოში. როგორცაოთ ჩვენ, მე მინდა ვთქვა, ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს გამზდებული გვაქვს ჩვენ გარკვეული ფოტოები და პარალელურად ესე იგი თქვენ როცა გიყვებით ამ კენგურუს შესახებ, ჩვენ შეგვიძლია ეს კოლაჟი გავაკეთოთ ფოტოკოლაჟი და შესაძლოა აი ეს კენგურუს ლოგო არა, როგორც ვთქვი, დიახ, დიახ, კომენტარებიც მოიწონეთ. დიახ, ხო, დავიწყებ იქედან, ვინ ატარებს კენგურუს. კენგურუს ატარებს საერთაშორისო ორგანიზაცია, რომლის ქართული სახელწოდებაა კენგურუს საზღვრებს გარეშე. იგი 1994 წელს დაარსდა ევროსაბჭოს მიერ. მაშინ 9 ქვეყანა იყო, დღეს კი კენგურუს აი ამ ორგანიზაციაში გაწევრიანებულია მსოფლიოს 60 ქვეყანა. ეს დაკავშირებულია კონკურსთან, ეს ფოტო. ეს რასთან დაკავშირებულია? ეს არის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი ასტანაში. მე იმავდროულად გახლავართ ერთ-ერთი ფრანგული ორგანიზაციის ხელმძღვანელი და აი ეს კი დაკავშირებულია, ჩვენი გამარჯვებული ბავშვებია რუმინეთის ბანაკში და იქ გუნდური მეორე ადგილი დაიკავეს კენგურუს ბავშვებმა. ეს რომელი წელია? სხვადასხვა წელია, ეს არის 2 წლის წინანდელი, ისიც ასევე, და საერთოდ 98 წლიდან დღემდე ჩვენ კენგურუს ბანაკში 140 ბავშვი ყავს გაშვებული, ანუ მივეცით საგზური, ახლა ცოტა გადავხტიმ. ეს თქვენი საიტია, ხო? დიახ. საიტი, შეგვიძლია საერთაშორისო მათემატიკური კონკურსი კერძო შევიდეს, ალბათ ინფორმაცია მოიძიოს და ბალავარზე შეიძლება გადასვლოც და შესაბამისად იქ ინფორმაცია არის. რატომ არის საინტერესო და საერთოდ რატომ უნდა იღწოდეს, თუნდაც განათლების სფერო იმისათვის, რომ განვითარდეს. აი თქვენ ჩემთან ერთად და უფრო სწორად ჩვენ ყველანი ერთად მოგვიწვიეთ ფრიად პატივსაცემი მათემატიკოსები, პროფესორები, და მე მოხარული ვარ, რომ ისინი ჩაერთენ ამ საქმეში, რა გადაწყვიტეს დახმარება კენგურუსთვის. რატომ გადაწყვიტეს? თვითონაც იტყვიან და რა თქმა უნდა გარკვეულწილად შეაფასებ
ხერხდებენ, მაგრამ მე რა მინდა ვთქვა, კენგურუ არის განსაკუთრებული იმიტომ, რომ მისი ამოცანები დღევანდელ მსოფლიოში კონკურენციის გარეშეა. ვერც ერთი სხვა კონკურსის ამოცანები ვერ უწევს კონკურენციას კენგურუს ამოცანებს. რატომ? იმიტომ, რომ ეს არის სახალისო, საინტერესო და ერთადერთი კონკურსია იმითაც კენგურუ მსოფლიოში, რომ ის მათემატიკით დაინტერესებას იწვევს არა მარტო იმ მოსწავლეებში, რომლებსაც განსაკუთრებული მიდგომა აქვს, მიდრეკილება აქვს, არამედ ყველა მოსწავლეში, ვინაიდან მისი დევიზია მათემატიკა ყველასათვის, ვინაიდან ეს ამოცანები, ვთქვათ 30 ამოცანაა თითოეულ კატეგორიაში და დაყოფილია სამ ნაწილად. აი, პირველი 10 ამოცანა მისაწვდომია ყველა ბავშვისთვის. და საერთოდ თვითონ ფორმა, სტილი, გადმოცემა, შინაარსი არის სახალისო და იმდენად მიმზიდველი, რომ როცა ბავშვი სისტემატურად წლების განმავლობაში აი ამ ამოცანებზე მუშაობს, მას ემატება სიყვარული მათემატიკისადმი. ემატება სიყვარული იმისადმი, რომ იფიქროს ბევრი. აი, ზუსტად ახლახან 19 მარტს საქართველოსში იყო ჩვენი პრეზიდენტი, ანუ საერთაშორისო ორგანიზაციის პრეზიდენტი ბატონი გრეგორ დოლნარი და მან თქვა, რომ ჩვენ ყველანი 60 ქვეყნის მათემატიკოსები, მეცნიერები ვიხწვით იმისათვის, რომ რაც შეიძლება ბევრმა ბავშვმა იფიქროს კენგურუს ამოცანებზე, ცხადია ეს გამოიწვევს მათი ინტელექტუალური ცნობიერების გაზრდას და დაინტერესებას მათემატიკით. ეს კონკურსი საერთო წელიწადში ერთხელ დიახ, აი ამ თემასთან დაკავშირებით ახან თქვენ შეეხეთ თქვენ აი მეთოდურ მხარეს უფრო ამოცანებისა და უპრიანი იქნება ჩვენს მეტრს ამ მეთოდოლოგიის და მეთოდიკის და თან დაკავშირებით ბატონ თემურასთან გადავიდეთ სიტყვით და ბატონ თემურ უფრო დაწვრილებით თუ გვეტყვით რაკოს მე თქვენ ხართ რამდენიმე ბევრი ესე ვთქვათ სახელმძღვანელოს ავტორი, რომელთანაც ჩვენი მოსწავლეები მათემატიკას ეუფლებიან, ხო ესეა? და შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ კონკრეტულად ახლა გითხრათ აი ეს მიმზიდველობა იმ ამოცანებისა, რომელიც აი კენგურუ თავაზობს და როგორ რეკომენდაციას გაუწევთ მას? მე კარგად ვიცნობ კენგურუს ამოცანებს. ჩვენ ყველა ავტორი ქართული მათემატიკური სახელმძღვანელობისა, ჩვენ პირველი მე-12 კლასის სახელმძღვანელობის ავტორი ვარ და თითქმის ყველა სკოლაში ჩვენ სახელმძღვანელო სარგებლობენ და იმდენად მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის ამოცანების მიცემა სკოლაში, რომ ჩვენ სპეციალური გაყოფილია გვაქვს ყველა მეორე კლასიდან დაწყებული ყველა წიგში, რომელსაც ქვია ასეთი სათაური, მოისაზრე. ასეთი ტიპის სავარჯიშოები, რომ მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, ეს ჩვენთვის ცხადია და ამიტომ შევიტანე სახელმძღვანელოში. ის ძალიან მრავალ მნიშვნელოვან ინტელექტუალურ უნდარს ავითარებს ასეთი ტიპის სახელმძღვანელოები. გარდა ამისა, ხშირად ის მისაწვდომია და სულაც არ არის ზოგჯერ საჭირო ზეთი ხერხების გამოყენება, თქვა ამოცანა განტოლების შედგენით ამოხსნას, რა მოსაზრებულობა, სინჯვა, ამ სხვადასხვა მასალებიც არ არის მეჩეული ამაზე და მათ ხანდახან ზოგჯერ ბავშვი კიდევ უფრო სწრაფად მიაგნებს ხოლმე. ეს ამოცანები ავითარებს ბავშვის ინიციატივას, სტრაფად გადაწყვეტილების მიღებას, ხანდახან რისკის მიღებასაც. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი თვლი ამ შეჯიბრებას და ყოველმხრივ მხარს უჭერ და მიმაჩნია, რომ აუცილებელია. გარდა შეხება მასწავლებლების თემას, უნდა მოგახსენოთ, რომ ბოლო წლებში გაწყდა კავშირი მაგალითად სახელმწიფოს ავტორებსა და მასწავლებლებს შორის. აი, კავშირი, როცა საჭიროა მათთან დიალოგი, მათთვის უფასოდ სახელმწიფოებს გადაცემა მასწავლებლების წიგნების. ჩვენ გვაქვს მასწავლებლების წიგნები, მაგრამ რატომღაც სამეზო თავისთავზე აიღო სკოლაში წიგნების დარეგება, მაგრამ მასწავლებლებს არ ურიგებს ლიტერატურას. ჩვენ ადრე ლექციებს უტარებით მათ. აი, შედეგები, რომლებიც ზედს ლაპარაკობდა ქალბატონი ლალი, ეს იყო 2008 წლის შედეგები. აი, ახლა საინტერესოა ახალი წიგნებით რა ხდება, მაგრამ ის ახალი წიგნები, ახალი სტანდარტები დაწერილი წიგნები მასწავლებლებისთვის ცოტა უჩვეულოა. ამიტომ ისეთივე ტიპის დავალებებს როცა იღებენ ისეთი გამოცდებზე, უჭით ამოცანებს ამოხსნა. ისინი მიჩეული არიან რაღაც ერთფეროვან, ერთი ტიპის, როცა აი მაგალითზე ვიტყვი, განტოლება უნდა შედგეს, განტოლებით ამოხსნა. მაშინ როდესაც შეიძლება ბავშვმა იფიქროს, მოისაზროს, მოსინჯოს, გამოიყენოს სხვადასხვა ხერხი, არსებობს კი უამრავი სხვადასხვა ხერხი, რომელიც მოსაზრებულობას, ლოგიკური მსჯელობის უნარს მოითხოვს და აი ესეთი ინტელექტუალური უნარების განვითარებისთვის ამ სახის შეჯიბრების გამართვა აუცილებელია და ყოველმხრივ მხარდასაჭერია
ხელისუფლების ხრიდანაც, ჩვენი ხრიდანაც მათემატიკოსთა და კავშირისა და უნივერსიტეტის ხრიდანაც. ეს შტაბიშტილება იქნება, რომ ეს არ არის ესე ვთქვათ მიმართული იმისთვის, რომ რაღაცა ღრმა განსაკუთრებული ცოდნა ერთ მიმართულებით მიცე მათემატიკის რომელიმე მიმართულების ახოვეს. ეს მიმართული იმისკენ, რომ აი გარკვეულ მოსაზრებულობა დავალება ეძლევა და სწრაფად უნდა მოისაზროს ბავშვს. ხარტი გონება სჭირდება. სახ, მოსაზრებულობა ჭირდება. ბავშვს თვით დაჯერებულობას მატებს, როცა იმ ამოცანას ხსნის. ხალის მატებს, სახალისოა, ხალის მატებს და უფრო ინტერესდება მე მათემატიკით. მე მახსოვს ერთხელ მაშინ ინტერვიუზეც მუშაობდი და სიუჟეტის კი გავაკეთე, აი ესეთი სახალისო ფორმით, არ ვიცი, ჭალებში ვხმარო ეს სიტყვა სახალისო თუ არა, გამოვიდა საქართველოში მართლაც უცნაური ტექსტებით, მაშინ ბატონი შადიმანი იყო მისი. ხო, ნუ ეს ცოტა ხო, ეგეთი ტიპის ამოცანები იყო. ზემეთი ხუბრობაც არ არის. ზემეთი სიხალისე იყო. ზემეთი სიხალისე არის, მათემატიკა მაინც ეროზული მეცნიერებაა, მაგრამ აი ეს გარკვეული დოზით გარკვეული დოზი ისე ცოტა სიროზული ხალისით საჭიროა ეს დღეს. აქ არის გრადაცია უკაცრავად, ჩანს გრადაცია სამ ნაწილად არის გაყოფილი და მესამე უკვე მესამე ათეული საკმაოდ რთულია. არ არის სათამაშო ამოცანები, მართალია სახალისოა, საინტერესოა, მაგრამ არის სერიოზული ამოცანების ღრმა, რომელსაც ღრმა ცოდნაც სჭირდებათ, მაგრამ ის რომ აი თქვა პირველი 10-15 ამოცანას დაძლევს ბავშვი, თვითდაჯერებულობა ემატება მას და საერთო ცხოვრებაში როგორც სხვა ქვეყნის გამოცდილება კვლევები ტარდება, აი ძალიან კმაყოფილი რჩებიან შემდეგ ამის შემდეგ, ვინაიდან აი ბავშვი ფიქრობს რომ ის დაძლევს ყველანაირ პრობლემას და გასაჭირს. აი იქ თანაც ძალიან სწრაფად. აი ეს არის მნიშვნელოვანი კიდევ. მაგრამ ოლიმპიადაზე მართალია ბევრად რთულია, მაგრამ იქ დროც არის ბევრი. აქ საათი და 15 წუთია 30 ამოცანის ამოხსნისათვის. ეს აჩვევს ძალიან მოკლე პრობლემურ სიტუაციაში კარგად გადაჭრა საკითხი. კონცენტრირებას. დიახ, კონცენტრირებას. მე მინდა ახლა დავეკითხო ბატონ დაჩავას, საქართველოს მათემატიკოსთა კავშირის პრეზიდენტს, თუ რატომ გადაწყვიტა კავშირმა ხარდაჭერა გამოეთქვა და გაეწია აი ამ კონკურსისათვის. ხო, ეს მე მგონი ცალსახა არის, რომ ასეთი კონკურსი მატებს პოპულარობას მათემატიკას. და ახლა მათემატიკის პოპულარობა ჩვენ რა შეგვიძლია, იმიტომ რომ ბოლო წლებში ძალიან დაქვეითდა მათემატიკის პოპულარობა და არა და ეს არის კატასტროფა. ჯერ თავის დროზე, ჯერ კიდევ 20 წლის, 25 წლის წინ დაიწერა, რომ მათემატიკური ასე ვთქვათ, გაუნათლებლობა ინკვიზიციის ცეცხლზე უარესიერესო. იმიტომ რომ მათემატიკურად თუ არ არის ადამიანს თუ არ აქვს განვითარებული ლოგიკური აზროვნების უნარი, მას შეიძლება მით მანიპულირება ძალიან ადვილი არის. და აი ეს ამოცანები სწორედ ეს მიდგომა, რომელიც კენგურუს ასოციაციამ ასე ვთქვათ დანერგა მსოფლიოში, სწორედ ამაზე მიმართულია განვითაროს ბავშვს ლოგიკური აზროვნება. სულიად არ არის საჭირო მას ჰქონდეს სპეციფიკური ცოდნა, თქვა როგორ აიღოს ინტეგრალი, როგორ გააწარმოოს და როგორ ამოხსნას კვადრატული გამოკვლევა. აგოს ფუნქციის გრაფიკი და ასე შემდეგ. ფუნქციის გრაფიკი და ასე შემდეგ. ეს არის სწორედ პირველი ტესტი, რომელსაც ის შედგამს. ფეხს ამ ლოგიკურ აზროვნებას და თავისთავად გამოცდის რისი უნარი გააჩნია მას. და ეს დამერწმუნდეთ, რომ ნებისმიერი გინდა შემდეგ გახდეს თქვა ენათმეცნიერი ადამიანი, ან მასწავლებელი, ან თქვა ეკონომისტი, ან ინჟინერი, ყველა სჭირდება ლოგიკური აზროვნება, აბსოლუტურად. ეს არის სწორედ ის საფუძველი, რაზეც უნდა აიღოს ყველა დანარჩენი სპეციალობის სპეციფიკური ცოდნა. და ამიტომ ძალიან კარგია. ეხლა კიდევ რატომ კენგურუ? ეხლა პრეზიდენტის დოლინარის ჩამოსვლასთან დაკავშირებით, სწორედ ჩვენ მასთან საუბრის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ დაგვეჭერა მხარი ამაზე. ჩვენ ვიცნობდით ამას, მაგრამ ადამიანთან აი პირადად ეს ძალიან მომხებლელი პიროვნება არის და ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ. ეს მოძრაობა იმით არის გამორჩეული, სხვა ყველა ბრავლი კონკურსი ტარდება საქართველოში, მაგრამ ეს არის სწორედ იმით გამორჩეული, რომ ეს ამოცანები ძალიან დახვეწილი, ეს არის კოლექტიური აზროვნების შეკრება. 60 ქვეყნის მათემატიკოსთა ერთობლივი მათემატიკოსები იკრიბებიან შემოდგომაზე. წლევანდელი შეკრება თუ არ ვცდები არის უკრაინაში, ლვოვში. იკრიბებიან, გადიხილავენ ამ ამოცანებს, შემოსულ ამოცანებს და არჩევენ იქიდან
იმამოცანის რომელიც შემდეგ წელს კონკურსზე მიეცემა თქვა. ესე იგი კოლექტიური აზროვნების შედეგი და ძალიან დახვეწილია მოცანა. ამოცანებს წინასწარ ესე ვთქვათ აცხადებენ რომ გამოგიგზავნეთ და მეორე წლის განმავლობაში თელი წლის განმავლობაში იგზავნება დახურული ფორუმი არსებობს და მათემატიკოსები 60 ქვეყნიდან გარკვეული ვიწრო წლიდან დაუშვა დახურული წლიდან უბრალოდ დახურული შემდეგ ეს 30 ამოცანა შეერჩევა უკვე ეს აღარ არის საიდუმლო არის და კონკურსი ტარდება ერთდროულად ყველა ქვეყანაში. ერთსა და იმავე დროს. ერთ და იმავე დროს. ყველა ამოცანები ყველა ამოცანები მოდის და ნუ საათიდან 15 წუთი მისავ. საქართველოს და მანდა ვთქვა კიდევ რომ ჩვენ დიახაცოთ საქართველოსთან თუ არიან ამოცანების ავტორები. აა თუ არა ვარ ჩვენ ჯარტული. კი, რამდენჯერმე ჩვენს გავაგზავნეთ, რა თქმა უნდა და ეხა დარწმუნებული ვარ მომავალ წელს ჩვენი ძვირფასი ბატონები თავიანთ შედევრებს მოგცემენ და წარვადგენთ საქართველოს სახელით. თვითონაც იქნებიან ალბათ. თქვენ მე მგონი გამოუშვით კრებულიც ხო რა? რამდენჯერმე გამოუშვით კი. აი კრებული ეს ძალიან კაი საქმე გაკეთდა. ხარბატონალის მე რომ გამოუშვის წინა წლების კრებულები და იმის საშუალებით შეუძლიათ მოსავლებს. უამრავი ამოცანები არის თვითონ საიტზეც და შეიძლება იმადი მათ ჩვენც ვუგზავნით სკოლებს კი ბატონო. და ძალიან ასე ვთქვათ დახვეწილი ამოცანები და ჭეშმარიტად რეკომენდაცია უნდა გაუწიოთ რომ აი ბავშვი შეიძლება თავისთავად მოსიჯოს რისი უნდა გააჩნია მას. პირველ ჯგუფ თუ გაიარა უკვე არავშავს, მეორე ჯგუფ თუ გაიარა უკვე კარგია და მესამე ჯგუფს უკვე ტალანტია. უკვე წინოლე ყოფილა და მას შეუძლია ნებისმიერ არ მარტო მათემატიკოსი გახდეს. ძალიან კარგია თუ მათემატიკოსი გახდა ჩვენ თვალთახედვით, მაგრამ ჭკვიანი კაცი გახდეს ხო? იტყვი. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მენეჯერები ან თქვა იგივე საბანკო საქმეში, იგივე ინჟინერებთანაც არიან მათემატიკოსები, როგორც წესი. იმიტომ რომ მათაც ღრმად და კარგად განვითარებული ლოგიკური აზროვნება და ლოგიკური აზროვნების უნარი გადამწყვეტია ყველაფერს მართული. სხვათაშორის რა ტენდენციასაც ვაფიქსირებთ ახლა ჩვენ, რომ ახლა მოგეხსენებათ, რომ გარკვეულ წლამდე ფასიანი კულგან სწავლება, მაგრამ რაც ახლა აი ეს 12 წელს შეიცვალა ხელისუფლება, იქ გარკვეულ სპეციალობაზე უკვე უფასო არის და ახლა ტენდენცია ესეთი ჩანს, რომ მათემატიკა სწავლება მაგალითად უმაღლესი არის უფასო, ბევრი მოდის უფასო სწავლებაზე, გადიან იქ საბაკალავრო კურს და მეორე უკვე მათემატიკა ბაკალავრი მათემატიკოსები მეორე აბიარებენ მაგისტრატებს მაგალითად ეკონომიკის და სხვათაშორის ძალიან წარმატებული და ეს ეკონომიკა არ არის. 4 წელი ესე იგი უფასო სწავლობენ, ღებულობენ საბაზო განათლებას, ისეც რომელიც დაგეხმარება სხვა სხვა სფეროში, არ მარტო ეკონომისტი შეიძლება იქ იურისტიც გამოხვიდე, არ ვიცი სხვა სხვა სხვათაშორის უცხოეთში აქ დამთავრებულ ბაკალავრიატს მათემატიკა გზახსნილი აქვს ნებისმიერ სპეციალობის მაგისტრატურაში. უფასოდ მიიღებენ და სწავლე და პირიქით მიესალმებიან მათემატიკურ განათლება ვისაც აქვს ბაკალავრიატის მათემატიკის ფიზიკის ვისაც აქვს იმათ გზახსნილი აქვს მე მგონი შემდეგი სპეციალობის ამას თუ ჩვენს ვერ ხედავ ყველა მათემატიკას ხოლმე გაყვება 1-2 არის გამორჩეული მის უნდა თავი გადადოს ამ საკითხში ძალიან ძნელია მათემატიკაში მნიშვნელოვანი შედეგების მიღწევა და აქ გამორჩეულები შედიან ხოლმე ბოლომდე ახლა მომივიდა აზრად რომ საინტერესო იქნებოდა ასეთი კოლევა განახორციელება ვინმეს ვინ არიან ყველაზე წარმატებული ბაკალავრიატ დამთავრებული რომელიც უცხოეთის უნივერსიტეტებში ამთავრებენ ინსტიტუტებს მე დარწმუნებული ვარ მათემატიკა თუ პირველი არა ერთ-ერთი პირველი იქნება აი ამ მიმართულებით ამ მათემატიკის განათლების მიღება ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში რომ მიიღეს საქართველოს ბაკალავრიატი რომ დაამთავრებს და შემდეგ წავიდნენ და სხვა სპეციალობაში წარმატებული და ვთქვათ მაგისტრატურა უკვე გადიან ახლა ჩემი სტუდენტებიც ბევრია ესეთი რომელ მე თვითონ მივეცი რეკომენდაცია რომელთაც ვთქვათ ლონდონში ეკონომიკურ სკოლაში სწავლობდნენ და დაამთავრეს ბრწყინვალე და მშვენიერ სამსახურებში ავდა დისერტაციებს იცავენ და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან საათულოდ მათ უფრო უმარტივდებათ კიდევაც და რაც თქვენ ბძანეთ ეგ არის გარკვეულ წილად მოკლეული და სწორედ რომ იგივე შედეგია რასაც თქვენ ამბობთ მათემატიკოსები ანუ თავიდან მათემატიკოსები ბევრად უფრო კარგი ეკონომისტები არიან ვიდრე თქვათ შეიძლება სხვა ხუმარი ეკონომიური და აქ უკვე ესე ვთქვათ
მეთოდიკის პრობლემა წარმოიქმნება, როგორ შესთავაზებ შენ მათემატიკას, რა დოზით იქნება იქ უშოთის სიღრმისეული მომენტი და რაც ის უნარჩვევები, რომელიც ჩამოაყალიბებს და გონებას მოიყვანს მწყობში, არა? ამ მომენტში ამ ამოცანებში ზუსტად არის ეს მეთოდიკა, რომ გონებრივი მონაცემები გავიგოთ ბავშვებისა თან შევაყაროთ. ძალიან ინტერესია, დიახ. და თქვენ ახლა რაღაცა ბოლო პერიოდში ჩავარდნები ხო არ იყო პინგვინს და კავშირებით? აა კი, იყო ჩავარდნები და ეხლა ხდება ხო არა ახლა უკვე? დიახ, ახლა რაღაცა პერიოდში შეიძლება ითქვას კრძალავდნენ კენგურუს, მაგრამ სადა როდის ეს აი წინა ხელისუფლების გარკვეულ პერიოდში. რატო კრძალავდნენ? გაქვთ რამე ინფორმაცია? პოლიტიკასთან იყო რაღაც პოლიტიკურ შეხედულებებთან ან რაღაც. კი, მაგრამ ეს ხო საერთაშორისო კონკურსია და ჩვენ წინახალისუფლებას უხაროდეს ჩართულობა ხო ესია? ახლა რა თქმა უნდა ხელი შეშლა არ არის. მაგრამ სასურველია უფრო მეტი ყურადღება ყურადღების გამოჩენა, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო კონკურსი. და რაც თავარია, რაც ბატონებმა ბრძანეს, ის ამოცანები არა მარტო ტესტები, ანუ შეფასებას იძლევა, არამედ ასწავლის და აყვარებს მათემატიკას. აი, ეს არის ყველაზე მთავარი. ასწავლის და აყვარებს. თქვენ წლების განმავლობაში მგონი ვიცე-პრეზიდენტი იყავით, ხო, მოძრაობის უკვე და წელი ვიყავით. და ფიზიკურად იქ იყავით თუ როგორ არის? არა, მასე, ну, იქით-აქით, ასე ვთქვათ და. და ზუსტად ამ პერიოდში თქვენ, ესე იგი, ვერ მოახერხეთ იმ თავრობის პირობის აღებობა, ხო, რა, ესე ვთქვათ, ის ეს მოძრაობა, ეს კონკურსი აღიარებს თქვენს როლს, ესე ვთქვათ, ამ საქმიანობაში, მიწვეულიც იყავით ვიცე-პრეზიდენტის და ამ დროს აქ შინაურ გუნდს შენდობა არ აქვს, ესე გამოგვივიდა. 2007-დან 12 წლამდე და ზუსტად 2010 წელს საქართველოსში ჩატარდა ეს საერთაშორისო კონკურსი, ისე რომ არავის არაფერი არ გაუგია. და საერთოდ ატარებენ იმ ქვეყანაში, ვისი იმედიც აქვს, რომ ორგანიზების უნარი და საშუალებები გააჩნია და იქ იყო ძალიან ბევრი და სამარცხვინო ფაქტი მოხდა 2010 წელს, მაგრამ საბედნიეროდ ჩაიარა. გადავიტანეთ. ხო, მე მინდა მას დავუმატო, რომ ეს კონკურსი ძალიან პოპულარული არის. ეხლა საქართველოში სამწუხაროდ ამ ბოლო წლებში ჩვენც იმიტომ დავინტერესდით ამით. ამას რომ დიდ პოპულარობა ქონდა და ჩვენ შეიძლება უბრალოდ ფორმალურად მიიღო, მაგრამ ჩვენ მინდა ეხლა ჩავერთოთ არსებითად შემდეგი წლიდან, წელს მხოლოდ როგორც ხარს უჭერდა. მომარცხდან უფრო არსებითად ჩავერთებით მომავალ კონკურსებში. იმიტომ რომ ეს ძალიან პოპულარულია, მაგალითად ჩემთვის ცნობილია ასეთი ფაქტი, რომ რუსეთში ამ კონკურსში მონაწილეობს 2 მილიონამდე ბავშვი. მეტი, 2 მილიონზე მეტი. 2 მილიონზე მეტი. სომხეთშიც კი ჩვენ მეზობელ სომხეთში, რომელიც მოსახლეობით თითქმის ორჯერ ნაკლებია ჩვენზე, ერთნახევარჯერ ყოველ შემთხვევაში, არა? 30000 ბავშვი მონაწილეობს ყოველზე. სულ 3 წელია რაც დაგება სომხეთში. ჩვენთან 18 წელია, როგორც კაბადონმა ლალიმ ბრძანა და იქ ამას 30000 ბავშვზე მეტი მონაწილეობს. და ჩვენთან სამწუხაროდ ეს ციფრები დაიცა, მაგრამ ახლა იმედი გვაქვს, რომ გაიგებს ჩვენი, ასე ვთქვათ, მასწავლებლები, მოსწავლეები, რამდენად სასარგებლოა და რამდენად დახვეწილი არის ეს კონკურსი. ბევრი ტარდება, მაგრამ მე პირადად შემიძლია ვთქვა, რომ ის კონკურსები, ეს კონკურსი, კენგურუს კონკურსი გაცილებით უფრო დახვეწილი არის. ამოცანები აქ არ დგება. ამოცანები დგება მონდის იქიდან და ამაზე ფიქრობს უამრავი პიროვნება. რაც არ უნდა იყოს ერთი ქვეყნის მათემატიკოსთა ჯგუფი, მაინც ვერ შეესაბამება 60 ქვეყნის საკრებულოს. კოლექტიურ თან შერჩევის წესი არის კიდევ ძალიან სწორი. და ეს ყოველთვის ესე ვთქვათ, პოპულარიზაციისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კონკრეტულ მაგალითებს, წარმატებულ მაგალითებს და ამ მხრივ თუ შეგვიძლია რამე მაგალითი მოიყვანოთ და უშოთ რომ გამარჯვებულმა აი ამ კენგურუს კონკურსში რაღაცა განსაკუთრებული წარმატებები უკვე სხვა საფეხურზე მიიღო და ამას უნდა გავშლებით. ერთი მაგალითი შემიძლია მოიყვანო, ეს გახლავთ რუსთაველი მოსწავლე შალვა ლომიძე, რომელიც ახლა დაახლოებით 30 წლის არის. ა მან სამჯერ გამარჯვა ჩვენს კონკურსში საქართველოს ტერიტორიაზე ხო მასშტაბით და იმ პერიოდში მე გახდით საავტორო სასწავლო კლუბი კომპლექსი ბალავარის დირექტორი და მქონდა საერთაშორისო პროექტი, ვახორციელებდით პროექტს სორბონის უნივერსიტეტთან ერთად და სორბონის უნივერსიტეტში ჩვენ სკოლას ჰქონდა 4 ადგილი. მე ერთი ადგილი დავუთმე ამ ბავშვს და
იგი ერთ-ერთი წარმატებული სტუდენტი იყო სორბონის უნივერსიტეტში. რა სპეციალობით სწავლობდა სორბონაში? მათემატიკის ფაკულტეტი დაამთავრა საბოლოოდ. და მუშაობს. მუშაობს პარიზში, დღესაც იქ ცხოვრობს და მუშაობს და არის შესანიშნავი, ასე ვთქვათ, კურსდამთავრებული და თვითონ ამბობს, შეიძლება მასთან დაკავშირებაც კი, რომ ძალიან ბევრი მისცა კენგურუმ და ის რაც არის ყველგან გავრცელებული, თვითდაჯერებულობა. დიახ. იმიტომ რომ შეიძლება სხვა, ეხა შესანიშნავია, თქვა აუცილებელია, საჭიროა ოლიმპიადები, მაგრამ ის არის ერთეულებისათვის. და კენგურუ არის ყველასათვის. დევიზიც ასეთი აქვს. მათემატიკა ყველასათვის. ანუ მასობრივია. იქ მეორე კლასია, ხო? მეორე კლასია. ეს საინტერესო. ძალიან ლამაზი ამოცანებია, საყვარელი ამოცანებია, რომ ნახოთ, არის შესანიშნავი. ხალხობრივად ეთქვა ბძალეთ, რომ ეს ამოცანები მოდის დაუშვათ იქ მათემატიკური საზოგადოებიდან, რომელიც არჩევს, არა, სხვა სხვა. ანუ ყველა ქვეყანა ვალდებულია თავისი ამოცანები გააგზავნოს. შემდეგ ერთი წლის განმავლობაში ეს იხვეწება, შეკითხვებს უგზავნიან ერთმანეთს, ანუ იხვეწება, ბოლოს უკვე იქ ჩადის დაახლოებით 4-5000 ამოცანა და იქიდან უკვე იქ ხდება არჩევა საუკეთესო ამოცანებისა. და მე აგზავნიან დაუშვათ იქ მე მეაქვს ყველა ქვეყანას თავისთვის და მხოლოდ თარგმნით. ეხლა მე მაინტერესებს ამოცანები მოდის იქიდან. კონკურსი ტარდება აქ. გასწორება როგორ ხდება, ვინ ასწორებს ამას და შედეგს ვინ დებს? კომპიუტერული პროგრამა გვაქვს ჩვეულებრივად, შედის ამ პროგრამაში და პროგრამა ასწორებს. ტესტული. ტესტული ამოცანები და გასწორება ძალიან მარტივია. ძალიან მარტივია. ძალიან მარტივია. ხო, ეს ავტომატ ძალიან ობიექტია. კი, კი, და იგივე პროგრამა გამოავლენს ადგილების მიხედვით გამარჯვებულს იგივე. გამარჯვებული ჩვენ, იმიტომ რომ არ გვყავს საერთოდ სპონსორი, რა თქმა უნდა, იმ რაოდენობით, იმ ოდენობით საჩუქარს ვერ ვაძლევთ როგორც დანარჩენი კონკურსები საქართველოში, მაგრამ ჩვენ გვყავს ყველაზე საუკეთესო საჩუქარი, ეს გახლავთ ევროპის სხვადასხვა ქვეყნის ზაფხულის საერთაშორისო ბანაკების საგზურები. და აი თვითონ ეს ბიჭი სამჯერვე იყო სხვადასხვა ქვეყანაში, საფრანგეთში. და იმ ბანაკებში რა ხდება? ბანაკებში 8-10 დღის განმავლობაში არის როგორც სწავლება, ასევე რა თქმა უნდა გართობაც. ანუ ვინ ასწავლის იქ? იმ ქვეყნის, რომელი ქვეყანას ატარებს, იმ ქვეყნის წარმომადგენლები. მასწავლებლები, ესე იგი მათემატიკის განხრით, არა? დიახ, პროფესორები, გარდა თქვათ სწავლებისა, არის აი გონების გასამახვილებელი ძალიან უცხო ჩვენთვის თამაშები. თუნდაც წეში, თუნდა აი ძალიან საინტერესო და ლოგიკური და მათემატიკური. ეს რომელ არეალს მოიცავს დაუშვათ საზაფხულო სკოლები? სად და რომელ ესე ვთქვა ტერიტორიაზე? ეს საქართველოსაც შეუძლია, მე კი მინდოდა ძალიან. ხო და რატომაც არა. ნებისმიერ ქვეყანას, წევრ ქვეყანას შეუძლია ბანაკი გახსნას, მოიწვიოს ხუბები და სტატისტიკა რას გეუბნება ზირთაცად ევროპის ქვეყნებში თუ საფრანგეთში, რუმინეთში, ესპანეთში, საბერძნეთში, ყველგან ბევრ ქვეყანაში არის, მაგრამ 60-ში არა, იმიტომ რომ ეს დიდ თანხებს მოითხოვს. და ხარჯები ვის მხარეს არის? ქვეყანას, რომელიც ატარებს. მაგრამ ისე აქედან გამარჯვებული თუ წავა? მაგრამ არა, მაგრამ ჩვენ რომ ვაგზავნით, ჩვენ იქა ვიხდით ამ ბავშვის გადასახადს. ჩვენ ვინ? ორგანიზაცია, თქვათ საქართველოს გააგზავნოთ. მაგრამ თქვენ ესე გჭირდებათ ფინანსები, უნდა გქონდეთ ხო? რა თქმა უნდა და იმიტომაც და თუ არ გადაიხდი, თქვათ, მაშინ შენ უნდა კონდეს ბანაკი და გაცვალო ბავშვი. ხო, ესე იგი წილობრივი მონაწილეობა არის თქვენი ორგანიზაციისა, ამაშია, ესე იგი თქვენ გჭირდებათ გარკვეული თანხები, არის ეს საიდან მოდის ფონდია, როგორ არის, როგორ აკეთებთ ამ შესახებთ, მოიძიებთ ამ თანხებს. გეტყვით, მაგრამ უშუალოდ ეხლა რამდენადაც შეთვის ცნობილია, ჩვენ ფაქტიურად გვაქვს ეხლა უკვე უახლოეს თვეში იქნება კონკურსი დაიწყება, მაგრამ მანამდე არის პერიოდი რეგისტრაციის, ხო? აი ამასთან დაკავშირებით გითხარით, ორგანიზაციული საკითხები. დიახ, დიახ. ეხლა გუშინ, ანუ 28 მარტიდან დაიწყო რეგისტრაცია. დღეს 30 იყო. დიახ. ჩვენ ყველა სკოლას გავუგზავნეთ ელექტრონული ფოსტით ყველანაირი ინფორმაცია. გარდა ამისა, ჩვენს ვებგვერდზეც დევს ყველა ინფორმაცია, რაც კი დაშჭირდება ამ ეტაპზე მასწავლებლებს, მოსწავლეებს. ასევე საპარტნიორო ახალი პროექტი დავიწყეთ სკოლებთან, მასწავლებლებთან, რომ გარკვეულ წილად დავაინტერესოთ და წავახალისოთ პედაგოგებით. ანუ სარეგისტრაციო თანხის გარკვეული ნაწილი ეძლევა მასწავლებელს, რომელიც იაქტიურებს და ბევრ
ბავშვ მისცემს შანსს მიიღოს მსოფლიო მათემატიკურ მოძრაობაში მონაწილეობ. შემდეგ ბავშვი ჩვეულებრივად იხდის რეგისტრაციო გადასახადს და რეგისტრირდება ჩვენს ვებგვერდზე ონლაინ რეჟიმში. ეს სტილი დაუშვათ ეს ის რეგისტრაციის თანხა დიდია? 15 ლარის ფარგლებში წელს პრომო აქციას ვატარებთ, რაღაც გარკვეულ დროს არის 14 ლარი, შემდეგ 16. მაგრამ ორივე შემთხვევაში გარკვეული წილი რჩება სკოლაში ან იმ მასწავლებელთან, ვინც იაქტიურებს. და ეს სხვა ოლიმპიადებიო ტარდება და უფრო სხვა საგნებში თუ იგივე მათემატიკაში. იქაც არის ესე საწეურო, ესე მონაწილეობის წლების საფასური კონდენსატორი. კი, ყველა სამინისტროს მიერ ორგანიზებული ოლიმპიადებისა ყველა არის ფასიანი, ეგრეთ წოდებული ფასიანი, იმიტომ რომ. მაგრამ სამინისტრო მარტო მაღალ კლასებში ატარებს ამას, ხაზე გავსვათ, ეს მეორე კლასიდან 14-მდე ტარდება კენგურუს. არა, თანხა მე მგონი არ არის დიდი, მით უფრო რაღაცა სტიმულის მიცემი არის, კონკურსი ფასიანი არის როგორც წესი. თუ პირველ თუ ეს ამას ხაზე უნდა გავსვათ, კენგურუ ტარდება ერთ ტურად. და მოძრაობა და მოძრაობა ერთ ტურში ვლინდება გამარჯვებული. ზოგი სხვა კონკურსია, რომელიც პირველ ტურზე უფასოდ ატარებს, მაგრამ მეორე ტურიდან უკვე გადასახადია და მესამე ტური და ასე შემდეგ. ასე რომ უფასოდ არც ერთი არ დაბრუნდა. ამასთან დაკავშირებით მინდა მივმართო აი ვინც ვიყურებთ და ვიღავს, რომ იქნებ მოიძებნოს ბიზნესიდან ისეთი ხალხი, რომელიც აი ამ მე მგონი ძალიან კარგ საქმეს მხარს დაუჭერენ მატერიალურად. ეს შეამცირებს რასაკვირია ბავშვების გადასახადს. და საშუალება იქნება ამ მოძრაობას, რომ მეტი ბავშვი გააგზავნოს უკეთეს და საჩუქროს. იქნება არიან ასეთი ადამიანები, ვინც არიან აი პატრიოტული, ასე ვთქვათ, გრძნობით გამსჭვალებული, რომ ბავშვებმა მიიღონ საუკეთესო, ასე ვთქვათ, მომსახურება გაცილებით ნაკლებ ფასებში. იმიტომ რომ სრულიად უფასო ეს მოძრაობა ვერ გახდება. იმიტომ რომ ჩვენ არ სამინისტრო ვარსაბობს ასეთი მოძრაობის დაფინანსებაზე. და სხვადასხვა კენგურუს პრეზიდენტს რო ველაპარაკე, მანაც მითხრა, რომ მაგათ პრინციპია, რომ რაღაც გადასახადი უნდა იყოს. იქ სადაც ასპონსორებენ, გადასახადი სიმბოლური ხდება, მაგრამ ჩვენთან სამწუხაროდ ქართული კაცისთვის რასაკვირია, მე განსაკუთრებით რომლებიც ცხოვრობენ რაიონებში, არ არის 15 ლარი და 16 ლარი სიმბოლური გადასახადი, ეს ყველას გვესმის ჩვენ, მაგრამ აი თუ სპონსორები მოიძებნებია, რასაკვირია ეს გადასახადი ახლა. აი აქ დიდ მატერიალურ დაინტერესებას არა აქვს, მითხოდეს ჩვენ ორგანიზაცია. ჩვენ აქ ჩართული ვართ სულთა მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ პოპულარობა გაიზარდოს. ამიტომ ბიზნესის წრეებიდან თუ ვინმე დაეხმარება მოძრობა, ძალიან კარგი იქნება. და წინასწარ თუ არის საშუალება გაეცნო რა ტიპის სამოცანები იქნება, რა ტიპის მაგალითები იქნება? წინასწარების მასალები კრებულებით, დიო. და ეს გარდა ამისა, მე დავამატო, რომ თქვენ კარგად ვთქვით, ყოველ საბჭო კავშირში ეხლა ძალიან პოპულარული ჟურნალი არის ეს მათემატიკა სკოლაში, რუსეთში, მოსკოვში, რუსეთში გამოდის ის. სხვადასხვა ძალიან ხშირად იბეჭდება კენგურუს ამოცანები, ამოხსნები. ძნელი კენგურუს ამოცანები, რომელიც ძნელი კენგურუ, იქ არის გარჩეული. იმდენად მნიშვნელოვანი ეს შეჯიბრება, რომ ასე მნიშვნელოვან ჟურნალში იბეჭდება კენგურუს ამოცანები და მათი ეს განათლების სამინისტროს ჟურნალია, რადგანაც მე მახსოვს, არა ეს ის განათლების სამინისტროს ჟურნალი და მათემატიკის სკოლა მინისტრო დაინტერესებული ყოფილა. ეს აბაშე ძალიან სერიოზული მათემატიკოსები მონაწილეობენ რუსეთში, იმიტომ არის რამდენად პოპულარული 2 მილიონზე ბავშვი მეძე ბავშვი რომ მონაწილეობს. იქ ხელშეწყობა აქვს, ახლა არ არის აუცილებელი მარდა პირდაპირი ფინანსური დახმარება სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ იქ ბიზნეს წრეები ინტერესდებიან ამით და პოპულარული არის ძალიან ამიტომ. ბიზნეს წრეებს შეუძლიათ აი ბავშვების გზის დაფინანსება და ჩვენ ერთ ქვეყანაში და ორში კი არა, შეგვიძლია 5-10 ქვეყანაში გაუშვათ ეს პირველ ასე ვთქვათ პრიზიორები, უბრალოდ თვითონ ეს გზის ხარჯები არის მშობლის გადასახადი. აი შეუძლია ბიზნესმენებს ის გადაიხადოს და ბავშვები ძალიან ბევრ ქვეყანაში ეზიარებიან იმ უდიდეს სიამოვნებას, რაც ქვია აი მზაპოლის. ამ და ჩვენთან მოვაწყოთ ბანაკები და ჩამოვიყვანოთ ეს ხალხი აქ, ამასაც ჭირდება ხალხი, რომელიც ჩვენ თვითონ ამ მოძრაობას შეუძლებელია რომ ასეთ თანხა გაიღოს. ერთს დავამატებ კიდევ აი პოპულარობიდან დამამტკიცებელს ვთქვათ, 2007 წელს, ჯერ კიდევ 2007 წელს გინესის რეკორდების წიგნში კენგურუ შევიდა როგორც კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე უფრო მასობრივი მოსწავლეთა კონკურსი 2007 წელს და მას შემდეგ უკვე დღეს 6 მილიონზე მეტია მონაწილე მსოფლიოში და 61 ქვეყანა გახდა უკვე წევრი, ასე რომ ძალიან ხშირად ემატება.
გერმანია საფრანგეთი. ან როგორი დონის ქვეყნებია ჩართული? ყველა ევროპული ევროს ამერიკის კონტინენტზე და აფრიკაც უკვე დაიწყო აფრიკის ჩართვა. ზუსტად ესე განვითარებული ქვეყნები არიან. ის თავისთავად, მაგრამ არა მარტო აი ბენინი და ასეთი ისინი გამოთქვამენ სურვილს, ჯერ ოფიციალური წევრები არ არიან, მაგრამ გამოთქვამენ სურვილს ისინიც კი. და ეს გარკვეული პირობები უნდა შეასრულონ არცთვათ ისე რომ ძალიან კაცრი პირობებია. არა, ყველას ესე 3 წელი აკვირდებიან ქვეყანას, ორგანიზატორს და იმის შემდეგ როცა ყველა პირობა შესრულდება, იღებენ ოფიციალურ წევრად. აი თქვენ ახლა წელს რომელ ჩვენს რეგიონებს მოიცავთ? გასაგებია თბილისი, რუსთავი გასაგებია მაგალითად სოფელში, სოფელში, სადაც ყველა რაიონში გაქვს. ყველა რაიონში, სადაც რაიონულ ცენტრებში ვატარებთ ერთ ადგილას, თქვათ, ძალიან ჯიხის, ჭყოროწყურს, ყვარელი და ასე შემდეგ. ოღონდ უნდა შეიკრიბოს ხადია მოსწავლეთა რაოდენობა გარკვეული 5 და 10 ბავშვისთვის ვერ ჩატარდება სამწუხაროდ. ამიტომ რაღაც რაოდენობა უნდა შეიკრიბოს ნებისმიერ წეტილში. სხვათა შორის 2004-ში ჩვენ სამაჩაბლოში ჩავატარეთ. იქ იყო ეს ავტობუსები ეხ სამაჩაბლოში ჩავატარეთ ქურთაში და აი სოფლებში ჯერ კიდევ მაშინ დაკარგული არ ქონდა ნახევრად დაკარგული იყო მაშინ და დღეს თუ გაქვთ უკვე მონაცემები რომელ ესე ვთქვათ რაიონებში ჩატარდება ეს დღეს მონაცემები რეგისტრაციის მერე 12 აპრილს მანამდე არა და იქ დაუშვათ ხო თავდება რეგისტრაცია თბილისიდან დაშორებული წერტილი ვთქვათ ამბროლაურში შეიკრიბა ჯგუფი ხო სპეციალურად შეფუთული ასე ვთქვათ ამოცანებით დალოკულით მიდის და თვითონ ესწრება, ანუ მეთვალყურეობას უწევს იმ რაიონში კონკურსის ჩატარებას. შემდეგ ეს უკვე ნაშრომები მოაქვს უკან. იმასვე მოაქვს ისევ და დაპლომბილი ასე ვთქვათ სახი და შემდეგ უკვე შედის აი პროგრამაში და ჩვენს ცენტრში ალბათ ერთი წელი ინახება ჩვენს ორგანიზაციაში. ჩვენს კომპიუტერულ ცენტრში ალბათ იქ სადაც და ნებისმიერ ბავშვ მოსწავლეს მშაობელს მასწავლებას აქვს საშუალება რომ გადავუგზავნოთ თავისი ანუ სკანირებული ფორმით როგორ ჩაგვაპარა. ზოგჯერ ხდება ისე რომ ამოცანების ფურცელზე სხვას ხაზავენ და იქ კიდევ სხვა არის და აი ბავშვი რომ დარწმუნებული იყოს სისპეტაკეში გამჭვირვალობაში ჩვენ ვუგზავნით. მაშინ მე მოდით ესეთ კითხვას დაგისვამთ რომ ეს ამოცანები მერე ხდება საჯარო ხო ყველასათვის და ერთი თვის შემდეგ ერთი თვის და შემდეგ და როგორც ხედავ გარკვეულად უნარების შესამოწმებლადაც ივარგოს არა შესანიშნავია შესანიშნავია ხო არ არის ეს ამოცანები რაღაცა სხვა ფორმით ხო არ გამოუყენებია ჩვენ ცენტრს ზუსტად აი ამ მისაღებ გამოცდებზე აი ამ აი ამასთან დაკავშირებით თუ გაქვთ რა მე სხვა რაიონიდან მათემატიკის მასწავლებლები ძალიან ხშირად მეუბნებიან რომ მისაღებ გამოცდებზე სახელშეცვლილი ფორმა შეცვლილი იყო მაგრამ მე არ დამიწყია ძიება ისე რამდენიმე ვნახე არ შეიძლება რომ არ იყოს ერთ დროს კარგი ამოცანები და მოდიფიკაციით იდეის აღება ხდება მოდიფიკაციები საერთოდ მაშინ მოდით ესე თქვათ, რომ ამ კენგუროში მონაწილეობას გარკვეული პრაგმატული ესე თქვათ მნიშვნელობაც გააჩნია. რომ თქვენ ესე იგი უკვე მისაღებ გამოცდებზე, ეროვნულ ესე თქვათ მისაღებ გამოცდებზე შეფასებაზე თქვენ შეღაც ვარჩიშებს ატარებთ, თუნდაც აი ამ კონკურსში იყოთ მონაწილე. შეიძლება ითქვას რა, ბატონო, არა მარტო მისაღებ გამოცდებზე, ნებისმიერ სამსახურში ხო მიღებისას ტარდება უნარჩვევების ტესტი. აი იქაც ბევრი ამოცანა გამოდგება. ა ხშირად არის ხოლმე მესამე, მეოთხე და მე-19 კლასელებს ერთი და იგივე ამოცანები აქვთ. რატომ? ის ამოცანა არ არის დამოკიდებული ცოდნის დონეზე, არის მხოლოდ გონების სისხარტეზე. და აქედან გამომდინარე შეუძლია ვთქვათ მე-10, მე-11, მე-7, მე-9, აი ეს, ну, უფრო მაღალი კლასის ამოცანები, თუნდაც საჯარო მოხელეთა ეს რომ არის კონკურსტესტირებები იქაც გამოიგენონ. ეს თავისუფლად შეიძლება. მაშინ პირდაპირ უნდა იყოს დაინტერესებული ჩვენი სახელმწიფო, რომ ხელი შეუწყოს აი ამ კონკურსს რაღაცა ფორმით და შესაბამისად შენ ფაქტურად აწევ დონეს უნარებისა შენი მოსახლეობისა ფაქტურად და მე გეყოლება განვითარებული ჩინოვნიკი. შეიძლება ესეც მიუძღეთ აი ამისა ეჩვევიან უკვე. დიახ. იმ სტილს ეჩვევიან ასეთი ტიპის დავალებებს, თუმცა უნდა შეარჩიოს პასუხი. სწრაფად მიაგნოს პასუხს, მოისაზროს. აი ესეთი ტიპის დავალებები ჩვენთან დიდი ხანი არ არის რაც
შემოსულია ეს აღარ ტესტის სახით ტესტებს ეძახიან ტესტებს უძახ ტესტებს რომ ეძახიან ეს დახურული ტიპის ამოცანებია რომელსაც გავს შემოწერილი პასუხები და შეუნდა აერჩიოს სწორი პასუხი დიდი არ ალტერნატივა რამდენი სავარაუდო პასუხია 5 ხო ესე იგი ეს და ერთია მას შორის მხოლოდ სწორი მე არ შემიძლია თქვა მინდა რომ თქვენი ეთერითაც აი ბატონ როლანდს ანუ საქართველოს მათემატიკოსთა კავშირის პრეზიდენტს ჩვენს ცნობილ ავტორს მრავალი სახელმწიფოსი და უნივერსიტეტის პროფესორს ასევე მათემატიკოსთა კავშირის პრეზიდენტს დიდი მადლობა გითხრა რატომ? იმიტომ რომ ისინი მთელი გულით დაინტერესდნენ და დახმარების სურვილი გამოთქვეს. აი მომავალში ჩვენ უფრო მჭიდროდ ვითანამშრომლებთ და ვფიქრობ რომ ეს სარგებლიან შედეგს მოუტანს ქვეყანას. მიტუფრო? ეს ერთ-ერთი ფორმაა და ერთ-ერთი მიმართულებაა მოზარდების ინტელექტის განვითარებისა და აი თუ ისინი ცხვაწებენ ჩვენთან ერთად ძალიან კარგი იქნება და დიდი მადლობა მათ. და განსაკუთრებით მე მგონი თქვენ დახმარება დაგჭირდებათ ალბათ როდესაც აქ სასაფულო სკოლები გაიხსნება და არა ერთი და ორი და ბუნებას ხელს უწყობს საუშად საჭიროება იყო და ამ ხელა დონის მათემატიკოსების მიტუფრო მეთოდოლოგიურად გამართული იქნება მეცნიერული სიღრმე იქნება ბუნებასთან კავშირი იქნება და ბოლო-ბოლო საქართველოს ესე ვთქვათ აი რაღაც თავისებური სამეცნიერო ტურიზმის შეიძლება განვითარდეს. ეს ასეთი სკოლები იმართება სხვადასხვა, მაგრამ ეს ძირითადად დაკავშირებული არის მაინც აი დიდ ოლიმპიადებთან, საერთაშორისო ოლიმპიადებთან. მეც მემიღია ასეთ ლექციები წამიგიდე ბავშვებს. ძალიან სახალისო და კარგი არის. მაგრამ ეს არის აი მარტო ოლიმპიადების თუ სპეციალისტების მაგაც არჩეული და შერჩეული და მარტო იმათ ვისაც უკვე მიდრეკილება აქვს. ვისაც მიდრეკილება და ეს კაცნებით მასიური მოძრაობა და კაცნებს მოიცავს დაბალი კლასებიდან ამიტომ ეს ბანკები ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ არის საჭირო ბიზნესის დახმარება. და მაშინ მე ბოლოსში მინდა ალბათონ ლალის დაუსვა კითხვა, ესე ვთქვათ, ვიცით რომ კენგურუ ცხოველი დიდ ნახტომებს აკეთებს. შეიძლება ვთქვა თუ არა ზუსტად რომ მონაწილეობას იღებ რა ამ კონკურსში, შენ წისვლისთვის მართლაც დიდ ნახტომს აკეთებ და საიდან მოვიდა მართლაც ეს სიტყვა კენგურუ და რასთან დაკავშირებით არის? იყო ასეთი მეცნიერი მათემატიკოსი პიტერ ჰოლორანი, ავსტრალიელი. პირველად სოფლიოში მან შემოიტანა აი ამ ტიპის, ანუ ტესტური ტიპის ამოცანები და მან დაყო ამოცანათა ის მოცემული რაოდენობა კატეგორიებად, ანუ ის შეიტანა იმ კატეგორიის ამოცანები, რაც ყველასათვის მისაწვდომი იყო. ამან ძალიან დიდი შედეგი გამოიღო, იმიტომ რომ უსწრაფესად გავრცელდა სოფლიოში. ადამიანს აქვს იმის იმედი, რომ რაღაც რაოდენობას მაინც ამოხსნის და ეს ძალიან კარგია. იმიტომ რომ ოლიმპიადაზე ვერ გავა დიდი რაოდენობით მოსწავლეები, იცის რომ იქ ჭირდება ძალიან ღრმა ცოდნა და ვერ სპეციფიკური. აქ კი იმის მისაღწევად რომ გარკვეული ცოდნა მიიღოს, არ არის დიდი ძალისხმევა საჭირო, გარდა ცხადია გონებრივი მონაცემებისა და აი ამიტომ ავსტრალია თქვით და რადგან პიტერ ჰოლორანმა შემოიტანა ეს თამაში კონკურსი ასე ვთქვათ, თვითონ ეს ორგანიზაცია დაარსა ფრანგებმა, მაგრამ პატივსაცემად პიტერ ჰოლორანისა დაარქვეს კენგურუ. ესე იგი ეს ცხოველი პრინციპებზე არის აგებული დღეს ეს მოძრაობა. ესე იგი ცხოველი კენგურუ ჩათოსანი ცხოველი ეს არის ავსტრალიის ესე ვთქვათ ბინადარი და სხვათაშორის მემახსოვს ხო და მემახსოვს სიმბოლოც არის ორგანიზაციის ეს კენგურუ და რას ნიშნავს თავის დროზე ხო რო ჩავიდნენ ეს ინგლისელები იყვნენ მგონი პირველად და იქ აბორიგენებს შეეკითხნენ ცხოველი რომ დაინახეს რა ქვია ამ ცხოველს კენგურუს და კითხა და იმან უპასხო კენგურუ რაც თურმე იმავ ენაზე ნიშნავს რომ არ მისმის რას მეკითხებიო და ამათ მაგიქოს როგორც ესე ვთქვა. ესე იგი ვიცით გაუგებარიაო ჩემთვის, მაგრამ დღეს უკვე ცხადი ხდება რომ კენგურუში მონაწილეობა თქვენ გაძლევთ საშუალებას, აი კენგურუს მიერ ყველაზე დიდი ნახტომების მქონე ესე ვთქვა. ძალისხმევით წახვიდეთ წინ, ხო ესეა? ნახტომები ჩვენ გქონია, აი იყო ხელი შეშლა, მე მთელი სოფლიოს შეიძლება ითქვას 47 ქვეყნის სამეცნიერო საზოგადოებები და სხვა ორგანიზაციები დაგვეხმარნენ და ნახტომი გავაკეთეთ. ვთქვათ 10000-დან 15 იყო ერთ წელიწადში. დარწმუნებული ვარ წელს, აი თვითონ ჩვენი პრეზიდენტის დიდი ძალისხმევით და ჩვენი მათემატიკოსთა კავშირის პროფესორ მათემატიკოსების ძალისხმევით წელსაც გავაკეთებთ ნახტომს.
ნახტომის მოლოდინშვილი. მე რამდენიმე დღის წინ ბატონ როლანდს ბატონ ჩვენს თემურს ერთი ახალი იდეაც შევთავაზე და შეიძლება ის ვარდისფერი ოცნება არ იყოს და მომავალ წელს ჩვენ ყველა ერთად შევძლოთ საქართველოში დავაფუძნოთ სატელევიზიო ток-შოუ კენგურუ სოფლიო თამაში. აგებული აი ამაზე. აგებული ამაზე. უბრალოდ ვეძებთ სპონსორს. ეს იქნება საერთაშორისო სახის შეჯიბრება, სადაც გუნდები მიიღებენ მონაწილეობას. მზად არის ამ რავალი ქვეყნის ეს ქალბატონ ლალის ეკუთვნის ეს იდეა და მან რო გააჟღერა, მას უკვე ეგრევე დაუჭირეს მხარი, რომ ჩვენც მივიღებთ თამაშის სიამოვნებით მონაწილეობას. ჩამოვიდეს უცხოელი ბავშვებიც და მოდეს. პოპულარობას გაზდეს და ცუდი კი არა, პირიქით ძალიან კარგი იქნება. კეთილი. და რატომ იქნება კარგი? კენგურუზე მაინც ერთხელ არის წელიწადში და ერთხელ არა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში იმ პერიოდის ახლო-მახლო უფრო ბევრად მეცადინეობს ბავშვები და აი ეს თამაში მთელი წელი წარიმართება და ის მთელი წელი დაკავდება ამ საყვარელის საინტერესო ამოცანებით და რა თქმა უნდა ინტერესს და სკოლების ინტერესებს დაეცავენ და შეჯიბრების ხასიათი რო ექნება, კარგი შედეგი ექნება. დიახ. უბრალოდ ფორმატია საჭირო მის გასაკეთებლად, ძალიან თანამედროვე, კარგი და აი ყველა ქვეყანა თანახმაა თუ საქართველოსში და ფუძნდება და ჩვენ შევძლებთ ამ მაღალ დონეზე საერთაშორისო სტანდარტებით გავაკეთოთ ფორმატი, იქაც თუნდაც გაიყიდოს შემდეგ და აქედან გამომდინარე ბიზნესმენის დაინტერესებაც უნდა იყოს. ჯერ იმითი რომ სიგე პრეცედენტი არა აქვს ხო ამის ტიპის, ესე ვთქვა, შეიძლება ამიტომ ეხლა რო აჟღერებთ ამას იქნება ეს იდეა დაკარგოს. არა, იდეა დიდი ხნის წინ თქვი და მე მემოდებია, ასე ვთქვა, საქართველოს ლიცენზია არა გაქვთ მაინც აღებული ჯერ და არა, საქმეა სხვა კენგურუს ამოცანებს ვერ გამოიყენებს ეს არის. ხო, ესეც არის. დიახ, ოფიციალურად ვერ გამოიყენება. ოფიციალურად ვერ გამოიყენება. ჩვენ სატელევიზიო სივრცეში ძალიან ბევრი პროდუქტი, რომელსაც უყურებს არა მაყურებელი, ეს არის შემოტანილი. შემოტანილია. აი ეს ხო, მე მგონი შესაძლებელი იქნება საქართველოს. რო ჩვენ შევთავაზოთ რაღაცა საქართველოს და. დიახ, რა წავიდეს. ესე იგი, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, კონკურსი წელს ჩატარდება 16 აპრილს, ხო ესეა. და შედეგი უკვე გვექნება როდის? რომელი წვის? ერთ თვეში. ერთ თვეში, ანუ უკვე შეიძლება თქვა, რომ მაისში რაღაცა ნუ წინასწარი თუ მაისში ყოველთვის იქნება, კი. ხო, იქნება და მე მგონი მაშინაც საინტერესო იქნება, რომ თქვენ შეგეძლოთ ხო ეს შედეგი როგორი იქნება, რამდენად ესე თქვა, ხდება აღორძინება ახლა ამ კონკურსისა ჩვენთან და ვნებრივია, რომ მე ახლა არ შემიძლია რომ არ მიმართო ჩვენს ხელისუფლებას განსაკუთრებით პრემიერ-მინისტრს, რომელსაც გარკვეული ესე ვთქვათ მიდგომა აქვს ჩვენი საზოგადოების განვითარებისა, მეცნიერებასა და ცოდნაზე დაფუძნებული, ხო ესეა. მე მგონი ეს კონკურსი მართლაც ზუსტად იმ ტიპის კონკურსია და იმ ტიპის ღონისძიება, რომელიც ამას ნამდვილად შეუწყობს ხელს და მით უფრო რომ ეს არის ესეთი მასიური და ფაქტიურად არ არის ვალდებულება, ვალდებულება რომ შენ თუ ამ კონკურსში გაიმართო, შეიძლება მე დავუმატებ. გინდა თუ არა მათემატიკოსი უნდა გამოხვიდე. არა, შენ გამოხვალ აი ამ საზოგადოების ღირსეული წევრი. დიახ, მე მინდა დავუმატო ამას კიდევ, რომ ოლიმპიადებში მონაწილეობა ეს მაინც სპეციფიკური ამოცანებია და მას სპეციალური ვარჯიში ჭირდება და სპეციალური ადამიანი ჭირდება, ვინც ავარჯიშებს ბავშვებს. კენგურუს ამოცანები კი ისეთია, რომელიც შეუძლია ინდივიდუალურად დამოუკიდებლად მასალებლის დახმარების გარეშეც კი ივარჯიშოს ბავშვმა და ამიტომ გაცილებით მასიური და გაცილებით ხელმისაწვდომია ყველასათვის. და თუ სპონსორები გამოუჩნდება აი კრებულების გამოცემის საქმეს, თქვენთან ერთად შეიძლება გამოვცეთ ამოხსნების კრებულებით, რაც ყოველ მასწავლებელს გამოადგება. ამ სხვა ქვეყნებში მე ერთხელ მხოლოდ ერთ წელიწადს გამოვეცი ამოხსნები, რომ დრო შეჭირდება და დიდი თანხები და აი ნუ ძალიან კარგი საშუალება იქნება ყველა მასწავლებლისათვის, ვინაიდან ამოხსნებით საერთაშორისო სტანდარტებში ეტევა და საინტერესოა დანარჩენ ქვეყნებში როგორ ხსნიან ამ ამოცანას. ჩვენ იქაც ვთანხმდებით და ერთი მიმართულებით ხსნით, ასე ვთქვათ. მაგაში საქართველოს მათემატიკოსთა კავშირს ნამდვილად აგეხმარებათ, ჩვენ აი საგამომცემლო იმისთვის არ იქნება, მე მგონი პრობლემა, ამა ჩვენ შეიძლება დამოუკიდებლობადაც მოახერხოთ ამათი გამოცემა. იგი ბატონი პრემიერ-მინისტრი გარკვეულწილად იცნობს კენგურუს, იმიტომ რომ მისი შვილები, როცა მე ბალავარის დირექტორი ვიყავი, ჩვენი მოსწავლეები იყვნენ და მონაწილეობდნენ ძალიან აქტიურად.
Titonats Komarovi aq damtavrobuli randomizatsiits. Ho, polo, polo, polo. Nu es ekhla rokos ar gamoviqenot a es etkot. Porota. Tsarsuli, imito ro mas mere man ekonomiuris damtavro da randomizats bevisi samedicino institutis damtavro da iski partia. Magram tsarmatebuli, imito maris ro matematika. Ai, ma sapuzveli khona matematikore kargi. Ho, raga shor tsavidet, ara bogoi. Shedegi ager gvaqs shesanishnavi. Nu eset esetkot оптимистур და ესეც იმედის კეთილ განსხვავებაზე დავამთავროთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ. დიდი მადლობა თქვენს. ჩვენს ტელემაყურებლებს რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ხალხალბანონი ლალი ბერძენიშვილი, რომელიც არის ასოციაცია ბალავარის პრეზიდენტი, ბატონი თეიმურას ხოძე, რომელიც ჩვენი ცნობილი მეთოდისტი გახლავთ, პროფესორის პრინცის სახელმწიფო უნივერსიტეტისა, მრავალი სახელმწიფო მოსავტორი ჩვენი სკოლებისა და რა თქმა უნდა ჩვენი მათემატიკოსთა კავშირის ლიდერი, ხელმძღვანელი პროფესორი ბატონი როლან დუდუჩევა და მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ იმის გამოთქმულ ჩვენ რაც გვექნება შემდგომში რაღაც შემაჯამებელი უკვე შეხვედრები და იქაც გიხილავთ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენს. დიდი მადლობა თქვენ მაყურებლებო, მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა.